აღაციხის ადმინისტრაციულ შენობაში 2016 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის საჯარო განხილვა მოეწყო. პარლამენტის წევრებმა ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებსა და თვითმმართველობების ხელმძღვანელ პირებს ის პროექტები გააცნეს, რომელთა განხორციელებასაც სახელმწიფო მომავალი წლის ბიუჯეტში აპირებს. ქედან კიდევ წამოსულ შენიშნულს, რომელსაც ახლა თუნდაც აქედან შემდეგ დაგვრჩა მხოლოდ გორი. Მივიღებთ ამას ყველაფერს, რა თქმა უნდა, გადავცემთ ფინანსთა სამინისტროს, ისინი შეძლების ფარგლებში, უკვე შემდგომი განხილვების დროს, ან გაითვალისწინებენ ამ შენიშნულს, რასაც ვერ გაითვალისწინებენ, მოგვაწყდიან არგუმენტირებულ დასკვნებს. სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვას პარლამენტის წევრი და ახალციხის მაჟორიტარი დეპუტატიც დაესწრო. ვაჟა ჩიტაშვილმა ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ ფინანსური დოკუმენტის განხილვაში მონაწილეობას აქტიურად იღებს, თუმცა მას მხარს არ დაუჭერს. ჩვენ უმცირესობა ბიუჯეტს ხარს არ დაუჭერთ შემდეგ გარემოებებთან გამო. ფაქტიურად ბიუჯეტში არ არის გათვალისწინებული პენსიის მატება და ძალიან გაბერილია ბიუროკრატიული ხარჯები, მთავრობის შენახვის ხარჯები გაბერილია და ამ ხარჯზე შეიძლება და თავისუფლად 50 ლარამდე თითოეული პენსიონერისათვის პენსიის მომატება. ამ და სხვა მოსაზრებების გამო ჩვენ ბიუჯეტს ხარს არ დაუჭერთ. ადმინისტრაციულ შენობაში შეხვედრა სამცხე-ჯავახეთის ყველა მუნიციპალიტეტის წარმომადგენელი დაესწრო, მათ სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის შესახებ თავიანთი მოსაზრებები გამოთქვეს. მომავალ წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტის ირგვლივ შენიშვნები აქვს ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგებელსაც. ცუდი ის არის, რომ საბიუჯეტო ორგანიზაციების შემოსავლო არ რჩება ადგილობრივ და ამ ეს თემა გვაინტერესებდა ყველაზე ძალიან, იმიტომ რომ ის პატარა რაიონებისთვის როგორიც ასპინძა, ადიგენი, ეს ბიუჯეტის დის ძალიან უმნიშვნელო პროცენტი არის და მოიხსენებათ დღევანდელი მდგომარეობით იმისთვის, რომ რაიონმა სერიოზული წინსვლა განიცადოს განვითარების კუთხით, სოლიდური დაჭირდება ბიუჯეტის. 2016 წლის მთავარ პრიორიტეტებთან დაკავშირებით საჯარო განხილვები უკვე შედგა თელავში, ქუთაისში, ფოთში, რუსთავში, ოზურგეთსა და ბათუმში. ახალციხის შემდეგ დისკუსია გორში გაგრძელდება. მომავალი წლის ბიუჯეტი სავარაუდოდ 9 მილიარდი ლარით წლის ბოლომდე უნდა დამტკიცდეს.